დღესვე ცნობილი ხდება, რომ ეკა ბესელიას პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გამოქვეყნების მცდელობის ფაქტზე გამოძიება უკვე დაწყებულია. გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულია მოქალაქე გელა ღურცკაია. Როგორც მთავარი პროკურორის მოადგენე ამბობს, რეაგირება უმკაცრესი იქნება. ძიების დაწყებას ეხმაურება თავად დეპუტატის პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით. განადგურების მიუხედავად უკანონოდ მოპოვებული ათასობით ჩანაწერის ნაწილი ძალოვანი უწყებიდან მაინც გავიდა. ეს არის ამაზრზენი დანაშაული, ამორალური. შესაბამისად ისტორია მოსაჩვენა, რომ ჩვენ ამ დანაშაულის მიმართ ვიქნებით უმკაცრესები. არსებობს ასევე ეჭვიდა ვარაუდი, მაშინ იყო გამოთქმული, რომ ძალიან ბევრი მასალა ასევე არის ყოფილი თანამშრომლების მხრიდან გატანილი. შესაბამისად ყველა ეს ქმედება არის დაჟადი და ის, რომ სააკაშვილი ასეთ ტიპის ჩანაწერებს აკეთებდა ყველაზე, ვინც იყო აქტიური და მისთვის მიუღებელი ადამიანი, მე მგონი პირველად არ გვესმის ეს ინფორმაცია. რაც შეეხება კონკრეტულ გარემოებებს, კონკრეტული გარემოებები არ ვიცით.